მოგესალმებით, პირველში მადლობას გიხდით, რომ დაგხვდით გადაცემის ჩაწერაზე. გაგვეცადეთ და მოგვიყავით თქვენს შესახებ. გამარჯობა. ვეკვე დამთავრების შემდეგ ჩავაბარე თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში, სადაც 4 წელი ვსწავლობდი და თან მუშაობდი სხვადასხვა კვლევით პროექტებზე. თავიდან დავიწყე ასტროფიზიკით, მუშაობდი გალაქტიკების სტრუქტურების ფორმირებაზე, შემდეგ კი უკვე მუშაობდი შავხვრელებზე და შავხვრელების ინფორმაციულ პარადოქსზე. ამასთან ერთად ვაკვირდებოდი სტატიებს შესაბამის კვლევებზე და როცა უკვე საბუთები გავაგზავნე სხვადასხვა უნივერსიტეტებში სოფლიოში, მომივიდა მოწვევები და ერთ-ერთი საუკეთესო იყო კარნეგი მელონი უნივერსიტეტი და ჩამოვედი აქ და დაიწყო მუშაობა. ამჟამადაც აქ ვარ, როგორც წესი ყველა სემესტრში რამდენიმე საგანს ვკითხულობ ხოლმე და მაგასთან ერთად მუშაობ ასევე კვლევით საქმიანობაზე. ამჟამად მუშაობ კვანტურ გრავიტაციაზე, მარტივად რა ხსნათ, ვცდილობ გავიგო რისგან შედგება დრო სივრცე. როგორ ფიქრობთ, რა მოგცეთ ვეკუას სკოლამ ისეთი, რაც მომავალში გარკვეული წარმატების მიღწევაში დაგეხმარეთ? ვეკუას სკოლა მომცა ყველაზე მნიშვნელოვანი და ეს იყო ბევრი ძილი, იმიტომ რომ ჩემს სახლთან ძალიან ახლოს იყო და ეს ეხაც ვილად მახსენდება. თუმცა მაგასთან ერთად საინტერესო რაღაცები ცხადია მომცა, ალბათ ყველაზე მეტი იყო მათემატიკის ხედვა რაღაც დონეზე. იმიტომ რომ გამიმართლა მხრივ ბევრი მათემატიკის მასწავლებლებთან მომიწია მუშაობა და ყველა საკმაოდ დიდი ენთუზიაზმი ჰქონდა და მეც ვცდილობდი რომ ყველასგან რამე საინტერესო რაღაცა შევამჩნევდი ისამე. რა შეგიძლიათ გითხრათ საერთაშორისო სტუდენტური ოლიმპიადის შესახებ? ინფორმატიკის საერთაშორისო სტუდენტური ოლიმპიადებზე ყველაზე საინტერესო ალბათ ის არის რომ მათში მონაწილეობის მიღება დაიწყო როცა ვიყავი მოსწავლე. თუმცა თავად ინფორმატიკის სწავლაც დაიწყო უკვე როცა ვამთავრებდი მოსწავლეობას, ვიყავი მე-12 კლასში. და მაგის გამო თვითონ მოსწავლეების ოლიმპიადაზე ვერც მოახერხე გასვლა, იმიტომ რომ მეორე ტურში საწერენები იყო C++ და Pascal და მაგაზე უბრალოდ ჯერ არც კი ვიცოდი წერა. თუმცა ჩქარა ვსწავლობდი, ძალიან მომეწონა ეგ როცა გავიგე და მაშინ მითხრეს ესეთი რამე რომ რადგან მაგაზეც ვერ მოვასწარი, ალბათ გული რო არ დამწყვეტოდა. რამდენიმე თვეში იყო საერთაშორისო სტუდენტური ოლიმპიადა და თუ შევძლებდი რაც კონკურენცია გამეწია საქართველოს სტუდენტებისთვის, მაშინ წამიყვანდნენ მე როგორც მოსწავლეს სტუდენტების მაგივრად მაგ ოლიმპიადაზე. და მოტივაციისთვის ალბათ საკმარისი აღმოჩნდა ეს და ის ერთი თვე მეცადინე მაგისტრის და მაშინ მოხდი. საინტერესო იყო რომ პირველივე წელს თან სამეული ვინც ვიყავით, სამე მოსწავლეები ვიყავით, გავედით მე-12 ადგილზე, ეს იყო 120 უნივერსიტეტი ამ ოლიმპიადაზე და ქართული უნივერსიტეტებიდან უკვე საუკეთესო შედეგი იყო ეგ მე-12 ადგილი, თუმცა შემდეგ წელს უკვე მე-3-ზე გავედით. რა შეგიძლიათ გითხრათ კარნეგი მელონ უნივერსიტეტის შესახებ და როგორ ფიქრობთ, რამდენად განსხვავდება იგი ქართული უნივერსიტეტებისგან? კარნეგი მელონ უნივერსიტეტი სანამ უნივერსიტეტი გახდებოდა, იყო ტექნოლოგიური ინსტიტუტი და მაგის გამო დღესაც ყველაზე მეტად გამორჩეული არის ტექნოლოგიურ დარგებში. არის სოფლის მესამე უნივერსიტეტი კომპიუტერულ მეცნიერებებში, არის პირველი უშუალოდ ხელოვნურ ინტელექტში და როგორც წესი სხვა ტექნოლოგიურ დარგებშიც ტოპ 5 ტოპ 10-ში სულ არის ხოლმე ფიზიკაში, მათემატიკაში და სხვაში. ქართული უნივერსიტეტებისგან ალბათ ყველაზე მეტად გამორჩევა იმით, რომ ფინანსურად დამოუკიდებელია გაცილებით, ნუ კერძოც არის, მაგრამ იმის გარდა რომ სწავლების პროცესი არის ბევრი სხვადასხვა პროექტები დიდი, რაზეც მუშაობს, აქვს დაკვეთები NASA-სგან და სხვა სახელმწიფო სტრუქტურებისგან და ასევე მუშაობენ თვითმართვად მანქანებზე და მაგხრივ ინდუსტრიასთანაც უფრო ახლო კავშირი აქვს. და ალბათ კამპუსითაც უფრო ერთიანი სივრცე არის, ფაქტურად ცალკე ქალაქში შემოდიხარ, ეგეთი გზონობა გაქვს, რაც თავისი პოლიციაც კი აქვს და ეს ერთიან სივრცეში ცოტა გასაზარმაცებელიც არის ალბათ, მაგრამ ძალიან კომფორტული არის, იმიტომ რომ რაც კაბინეტში მუშაობისას როცა დავიღლებ, რაც შემიძლია გავიდე, ვიცურავო ტენისი, ვითამაშო, აცები ვაკეთო და მაგრამ ძალიან კომფორტულია.
ამერიკაში ყოფნის პერიოდში თქვენ გამოიცით სამეცნიერო ფილოსოფიური წიგნი Eternal Gods Die Too Soon, რომელიც პირველივე წელს უკვე საკმაოდ დიდი პოპულარობით სარგებლობდა, მსოფლიოს 13 ქვეყანაში იყიდებოდა და არაერთხელ მომხდარა სამეცნიერო ფანტასტიკის ბესტსელერებშიც. მოგვიყვევით ამ წიგნის შესახებ. Წიგნის სიუჟეტი ძირითადად მიყვება სამეცნიერო ფანტასტიკას, მაგრამ იდეები ბევრი რაც არის ჩადებული არის ფილოსოფიური, ეხება შეკითხვებს, გვაქვს თუ არა თავისუფალინება, როგორ შეიქმნა დრო, რა არის სამყაროს აზრი და ასევე ალბათ უნიკალური რითიც არის იმით რომ სამეცნიერო ფანტასტიკა ფილმებში თუ წიგნებში უფრო ეხება ხოლმე ფარდობიტობის თეორიას, რაც წარმოალითაც გამოძდით ბევრს, თუნდაც ფილმი ინტერსტელარი, სადაც ჩვენ ხედავთაც შავხვრელთან დროის დეფორმაციას და ასე შემდეგ. მაგრამ სამყაროს ასევე საოცარი თვისება აქვს მეორე, რაცაა კვანტური თვისება. და კვანტურ მექანიკაზე როგორც წესი იშვიათად უწერენ ხოლმე სამეცნიერო ფანტასტიკის ავტორები და მაგ მხრივ ამ წიგნში ვეცადე, რომ ეგ იდეები გადმომეტანო პოპულარულ ენაზე და ასევე სიუჟეტის ნაწილი გამეხადა. და ბოლოს რა რჩევას მისცემდით ვეკუას მოსწავლეებს? ორჩები მიუხედავად იმისა რომ ყველა ძალიან გვიყვარს, ჩემი აზრით არის ძალიან რთული. იმიტომ რომ ერთი რჩევა შეიძლება იყოს ძალიან კარგი ვიღაცისთვის და ამ დროს სხვისთვის პირიქით ცუდი. მაგალითად რომ მეთქვა რომ დღეში უნდა იმეცადინოთ 6 საათი მაინც, ეს შეიძლება ძალიან კარგი ყოფილიყო ვიღაცისთვის, მაგრამ სხვისთვის პირიქით ცუდი, იმიტომ რომ ამ 6 საათში ისე მომებზდებოდა რაღაც რო სხვა დროს თუ აღარ შეხედავდა და არადა ნაკლები დრო რო დაეხარჯა, ძანაც წარმატებული შეიძლება ყოფილიყო, იმიტომ რომ ისე ამონებდა ამით. ამიტომ ჩემი ერთადერთი რჩევა იქნება ეგ, რომ ეცადეთ აკეთოთ ის, რაც ძალიან გსიამოვნებთ. არ დაიჯეროთ იმის, რომ სწავლის ძირი მწარე არის. ოდესღა შეიძლება ეგ იყო, როცა ნაკლები პროფესია იყო, მაგრამ დღეს ესე არ არის. დღეს დარწმუნებული ვარ, რომ ყველა შეგიძლიათ ისეთი რამის პოვნა, რაც ძალიან გსიამოვნებთ და სწავლის პროცესიც სასიამოვნოა და ისე ვითარდებით. კომპიუტერულ თამაშებსაც უნდა თამაშობთ, რაღაც ლეველებზე რო გადადიხართ, მე შეიძლება უკვე იცით მეტი, მაგრამ სანამ გაიგებდი და სანამ დამწყებიყავით, პირველ ლეველებიც ხო საინტერესო იყო, თუ არა და იქამდე სულ არ მეხვიდოდით. და მასეთი რაღაცა ძალიან თავისუფლად არის სწავლაშიც საპოვნელი. და ალბათ საბოლოოდ ის არის კიდე, რომ რა თქმა უნდა მოისმინეთ რჩევები, იფიქრეთ ამაზე, მაგრამ თქვენზე უკეთ თქვენთვის საუკეთესო რა არის არავინ არ იცის. ამიტომ ჩემი ბოლო რჩევა იქნება რომ ნუ მიიღეთ რჩევებს ძალიან სერიოზულად. ამ რჩევის ჩათვლით.